მოგესალმებით ჰოროსკოპი ჯისმენელს მაყურებელს მე ასტროლოგი მიხეილ ცაგარელი პრეცკოლის საკულაო გილოცავთ ახალ წელს გისურვებთ ყოველივე კარგს, ჯანმრთელობას, ბედნიერებას, სიხარულს და ხვავს და ბარაკას. ეხლა იმის შესახებ როგორ იქნება ეს კვირა ზოდიაქოს ნიშანთათვის საუბარი აქვს 6-12 იანვრის შუალედზე მიმდინარე ასტროლოგიურ პროგნოზს და წინდაც მინდა მოგილოცოთ რას გვია შობის დღესასწაული. პირველ რიგში გავეთვალისწინოთ ასტროლოგიურ კუთხით ორი მნიშვნელოვანი მოვლენა, ეს არის 6 რიცხვი ორშაბათი, აქ მარსი საქმიანობის ენერგიის მმართველი პლანეტა გადაასვლებს კირჩხიბის ზოდიაქოს ნიშანში და ამით ჩვენს მოქმედებაში გააძლიერებს ინტუიციას, ემოციურობას, მოგცემს ასევე უფრო ფრთხილად მოქმედების უნარს და ამავდროულად განავითარებს ზოგიერთ შემთხვევაში ცოტა საოჯახო ურთიერთგაგების შემცირების ფონზე კონფლიქტებს. ხოლო პლანეტა მერკური, გონების ინტელექტის მმართველი პლანეტა, 8-ში უკვე 4 შაბათს გადაასვლებს თხისქა ზოდიაქოს ნიშანში, რის შედეგად ადამიანთა გონება გახდება უფრო ორგანიზებული, დისციპლინირებული, შეუპოვარი, მიზანსტრაფული, მოუთმენი, უფრო ნებისყოფიანი, უფრო პრაგმატული. თუმცა ცოტა სიჯულდეს და სიხისტეს სადმეტპირდაპირობასაც კი გააღვიებს ეს ტენდენცია. დედავით არას თუ არა უარყოფითიან რგოლში. ამიტომ ეს ითხოვს მაქსიმალურად ყურადღებას ყველასგან, იმიტომ რომ დაძაბულობის, გარკვეული კონფლიქტურობის სიტყვაზე გამოკიდების, საქმეთა გარჩევის, ჯანმრთელობის გაუარესების და ტრაუმატული ტენდენციების ალბათობა არაუცილებლობა, მაგრამ ალბათობა მაინც არის და ეს ითხოვს თითოეულ ჩვენთაგანისგან ცოტა მეტ სიფრთხილეს და მშვიდად გავლას ამ პერიოდისა. რაც შეეხება ცალკეულ ზოდიაქოს ნიშნებს, სასკოლო დედამიწის უარყოფითიან რგოლი მათზეც ახდენს გარკვეულ ზეგავლენას და პირველ რიგში დავიწყოთ ვერძით. მაგალითად, ეს ის პერიოდი, რომელიც მაინც არ უწყობს ხელს ან მეც სირთულეებს უქმნის ახალი იდეების ჩამოყალიბებას და მათ რეალიზაციას. მათ შორის ბიზნეს საქმიანობაში. არ გოტონუსი თქვენი შედარებით შემცირებული. ამიტომ ნუ გადაიღლებით, ნუ გადაიტვირთებით, სარისკო მოქმედებებს აქ მოვერიდოთ და ამავდროულად ცოტა ვინმე თუ დაგეხმარებათ აქ, იმიტომ რომ კოლეგები უფრო ხშირად არავენ თქვენს გეგმებს, შეიძლება ესე ვთქვათ, ან უბრალოდ საბოტაჟს ჰქონდეს ადგილი სამზარეულო სფეროშიც კი და ისინი არ აიღებენ საკუთარ თავზე პასუხისმგებლობას ვალდებულებებს, ამიტომ ეს ყველაფერი თქვენი გასაკეთებელი იქნება, უფრო მეტად უნდა დაეღწნოთ საკუთარ მონაცემებს. ამავდროულად ბევრი რამ კონტროლ ქვეშ უნდა გქონდეთ და შესაბამის დაშვების ტენდენცია მაღალია. ამიტომ შეიძლება მოგიხდეთ ზოგიერთი ასე ვთქვათ შეცდომის გამოსწორებაც კი ამ პერიოდში. ვეცადოთ რომ მაინც ცოტა უფრო ფრთხილად წინ დახედულად გავიაროთ ეს პერიოდი და რაც შეიძლება მეტად დადებითი განწყობით. ეს კარგი იქნება თქვენთვის 6 და 10 იანვრის დღეები და ეს რიცხვები და არ ვარგა 11 იანვრის და არ ვარგა ბუდის ვიხდი 8 და 12 იანვრის დღეები და ეს რიცხვებიც. რაც შეეხება კუროს ზოდიაქოს ნიშნით დაავადებლებს, სამშვიდობ რომ აქ თქვენი ერგოტონუსი პირიქით მაღალია, ჯანმრთელობა მდგრადი, იმუნიტეტიც მაღალია, ფსიქოემოციურად უფრო სტაბილურია ეს ნიშანი, ინტერესი, გზავრობა, მოგზაურობისადმი, ახალი ცოდნისადმი, სოციალურ პარტნიორი, შეიძლება ჩამოყალიბებას ურთიერთობასაც კი კონდეს ადგილი უცხოელებთან მიმართებაში. ამავდროულად აღნიშნოთ, რომ ეს პერიოდი ხელს უწყობს ასევე შთაბეჭდილებების მიღებას, მაგრამ გარკვეული სირთულეები მაინც დედამიწის უარყოფითიან რგოლთან დაკავშირებით თქვენს გაქვთ. რატო? იმიტომ რომ შეიძლება გარკვეულმა კონფლიქტებმა ეჩინონ თავი, რაც იქნება თქვენი უკმაყოფილებით გამოწვეული ამა თუ იმ ადამიანის მოქმედებისა და ამასთან ერთად მოიხდებათ საკუთარი გავლენის სფერო გაფართოებისთვის, საკუთარი იდეების რეალიზაციისათვის, ასევე გარკვეულწილად ბრძოლა როგორც კონკურენტული, ასევე მოწინააღმდეგებთან. ეს ის პერიოდი, რომლისთვისაც ძველმა გადაუწყვეტმა კონფლიქტებმა პრობლემებმა შეიძლება მეტად იჩენონ თავი და ეს შეიძლება აღმოჩნდეს სასუქებელი ხელის შემშელი ფაქტორი. ზოგიერთ შემთხვევაში შეიძლება მოგიჩვენოთ, რომ ყველა თქვენ საწინააღმდეგოდ არის მომართული. ყოველ შემთხვევაში მაინც თქვენი ორგანიზებულობით, დისციპლინით, მოთმენებით თქვენ გარკვეულწილად შეძლებთ ამ ბარიერების გადალახოს. თუმცა კარგი ორგანიზებული მონაცემის გამოვლენა ასევე შეგიძლიათ ამ პერიოდში. ეს კარგია თქვენთვის 9 იანვრის დღე და ეს რიცხვი და არ ვარგა 7 და 11 იანვრის დღეები და შესაბამისად ეს რიცხვებიც. რაც შეეხება ახლა უკვე ტყუპების ზოდიაქოს ნიშნით დაავადებლებს, სამშვიდობ რომ ერგოტონუსი თქვენი დაბალია, იმუნიტეტიც დაბალია, ამიტომ მაინც კომფორტულად ეს ნიშანი ვერ იგრძნობს თავს. მიუხედავად იმისა, რომ კომუნიკაბილურობა საკმარისად მაღალ დონეზეა, მაგრამ საერთო ურთიერთგაგება, თუნდაც ბავშვთა ახლობლებთან, თუნდაც მეგობრებთან, მაინც არ არის სათანადო დონეზე და მოიტაღვნიშნოთ, რომ თქვენ ცოტა სხვანაირ რეაქციას მოახდენთ ირგვლივ ადამიანთა მოქმედებებზე, მათ სიტყვებზე და შეგვიძლია კარგად იგრძნოთ მათ სისუსტეებს.
ამავდროულად ეს ის პერიოდი, რომლის მსვლელობისას თქვენ შეძლებთ ზოგიერთ ილუზიებზე უარის თქმას, ანუ ზოგიერთ შესტუმებს აღიარებთ. ამასთან ერთად შეიძლება დაეძაბოს ურთიერთობა ხელმძღვანელ პირებთან და აქედან გამომდინარე, ესეც შეიძლება გახდეს დამატებითი ფაქტორების მიზეზი. მაქსიმალურად ეცადეთ ენასკვლელი დააჭიროთ, საიდუმლო დაიცვა და ისე ემოქმედოთ, რათა რაიმე სახის შესტუმები არ დაუშვათ. ყველას კარგი იქნება თქვენთვის. 6 და 10 იანვრის დღეები და ეს რიცხვები და არ ვარგა 8 და 12 იანვრის დღეები და შესაბამისად ეს რიცხვებიც. რაც შეეხება კირჩხების წყლის სტიქიის წარმოადგენელ ნიშანს, ერგოტონუსი თქვენი პირიქით აქ მაღალია, ეს ნიშანი აქტიური, ენერგიული, ინიციატივიანია, კი ბატონო, ეს ყველაფერი არის, მაგრამ რადგან წყალქვეშა დინებები აქ ამ კვირას ცოტა მეტ მწნეხს იგრძნობთ ერგლეყოფ ადამიანებისგან, მათ შორის პარტნიორებისგან. როგორც სასკვლავრო პარტნიორებისგან, ასევე ბიზნეს ან საქმიანი პარტნიორების მხრიდან. ამასთან ერთად მოგეხდებათ მათ ფინანსურ საქმეებში მონაწილეობის მიღება, ზოგიერთ შემთხვევაში საკუთარი ფულის დახარჯვას ან გარკვეული გადახდების წინაშე შეიძლება აღმოჩნდეთ. ყოველ შემთხვევაში ეს მატერიალური მხარე ცხოვრებისა შეიძლება ფრიად, ასე ვთქვათ, თქვენი სიმშვიდის დამორღვეველი ფაქტორი გახდეს ამ პერიოდში. და ახლა აღნიშნოთ ისიც, რომ ეს ის პერიოდი, როდესაც თქვენს გეგმებზე ნურავის ნურაფერს მოუყვებით. იმიტომ რომ ეს შეიძლება მე გამოყენებულ იქნას თქვენს საწინააღმდეგოდაც. და რაც მეტად შეინარჩუნებთ, ასე ვთქვათ, შედარებით მშვიდ, სტაბილურ პარტნიორულ ურთიერთობებს, მით უფრო უკეთ გაევლით ამ პერიოდს. ინტუიციაზე დაყრდნობით, ასევე შეგიძლიათ უფრო სწორი არჩევანის გაკეთება და სწორი ნაბიჯების გადადგმა. ყველას კარგი იქნება თქვენთვის 9 იანვრის დღე და ეს რიცხვი და არ ვარგა 7-11 იანვრის დღეები და შესაბამისად ეს რიცხვებიც. რაც შეეხება ახლა უკვე იმპერატორთან ნიშანს, ლომის ზოდიაქო ეგულისხმება, ენერგოტონუსი რას უკვე დაბალია, ამიტომ მივიტოთ ის დაბალია, ეს იწვევს შინაგან ფსიქოემოციურ დაძაბულობას, თან მოულოდნელი საქმეების წინაშე, მოულოდნელი მოვლენების წინაშე შეიძლება აღმოჩნდეთ, შეიძლება მოგეხსნათ სხვის პრობლემებში ასევე ჩართვა. აქვე აღმოჩნდეთ, რომ ახალი საქმეები, ახალი პერსპექტივები შეიძლება ფრიად სათვალო გახდეს მათი შემდგომი რეალიზაცია. ამასთან ერთად მეგობართან ნათესავთ უამრავი პრობლემა სწორედ დაგაწევებოთ თქვენ. ეს ის პერიოდი, როდესაც ზოგიერთ თქვენთაგანი შეიძლება აღმოჩნდეს არასასურველი ურთიერთგარჩევის წინაშე, რაც სხვა შორის საგრძნობად დასცემს თქვენს რეპუტაციას. მიაგრძეთ ყურადღება ჯანმრთელობას. არ გაცივდეთ ინფექციური დაავადებების წინაშე, არ აღმოჩნდეთ, სხვა შორის ცოტა ყურადღებით იყოთ ასევე ექიმებთან, იმიტომ რომ არასწორი დიაგნოზის დასმის ტენდენცია მაღალია. ყველას კარგი იქნება თქვენთვის 7 და 11 იანვრის დღეები და ეს რიცხვები და არ ვარგა 9 იანვრის დღე და შესაბამისად ეს რიცხვიც. რაც შეეხება ახლა უკვე ქალწულის ზოდიაქოს ნიშნის დაავადებულებს, მიწის სტიქიაზე გადავდივართ უკვე. 7 პერიოდს ამ პერიოდს ნამდვილად ვერ უწოდებთ, მიუხედავად იმისა, რომ თქვენ ერგოტონუსი მაღალია. ჯანმრთელობას არ უჩივით, შრომის უნარიანობა, ნებისყოფა, მოთმინება, შოუპორობა, საკუთარ მაღალ დონეზე გაქვთ ეს ყველაფერი, საქმიანი, ამიტომ შესაძლებლობების გამოვლენისთვის ეს პერიოდი ნამდვილად კარგია, მაგრამ ამავდროულად შეიძლება თქვენი პრეტენზიები გამოხატოთ პარტნიორების ან ხელმძღვანელობის მიმართ, რათა კარიერულად ასევე წაეციოთ თქვენ თვლით, რომ თქვენ ამის ღირსი ხართ უკვე, მაგრამ ამას შეიძლება დაძაბულობა გამოიწვიოს, ამიტომ მაქსიმალური თავდაჭერა გმართებთ ურთიერთობებში, რათა აქ ამას არ მოყვეს მერე კონფლიქტები, ურთიერთდაპირისპირება და ასე შემდგომ, იმიტომ რომ ეს ტენდენციები აქ არის თქვენ, რაც უნდა დაგიჯდეთ კიდევ საკუთარი ინტერესების დაცვა. გასაგებია ეს, მაგრამ ამასთან ერთად შეიძლება რაღაც რეორგანიზაციას გქონდეს ადგილი საქმეებში. იგივე დავუშვათ სამსახურში. ამან შეიძლება რადიკალურად შეცვალოს თქვენი პირადი გეგმები და შეიძლება მოგეხსნათ საკმაოდ რუტინული საქმეებითაც კი თავის დაკავება. რაც შეიძლება მეტად შეინარჩუნეთ კარგი ურთიერთობები შვილებთან და სასწავლო პარტნიორებთან. ამაზე ბევრად იქნება დამკვიდრებული თქვენი წინსვლა და განვითარების შესაძლებლობები. ყველას კარგი იქნება თქვენთვის 8 და 12 იანვრის დღეები და ეს რიცხვები და არ ვარგა 6 და 10 იანვრის დღეები და შესაბამისად ეს რიცხვებიც. სასტორი ზოდიაქოსთან გადავინაცვლოთ, პირველ რიგში ენერგოტონუსი თქვენი დაბალია. ამიტომ ჯანმრთელობა არასტაბილურია, გავფრთხილდეთ ჯანმრთელობას, არ გაცივდეთ ფსიქოემოციური დაძაბულობა, ასევე იჩენს თავს. საოჯახო პრობლემებად შეიძლება იჩინონ თავი და რაღაც სხვა სახის სირთულეებმა, მაქსიმალური თავდაჭერა გმართებთ ახლობლებთან, ოჯახის წევრებთან მიმართებაში, რათა აქ ურთიერთდაპირისპირება არ მოხდეს ამა თუ იმ საკითხთან დაკავშირებით. ამავდროულად გადამეტებული, მოდი ასე ვთქვათ, კონტროლი
თქვენი მხრიდან, იგივე დაუშვათ თუნდაც ახლობლების ან ოჯახის წევრების მიმართ გამოიწვევს მათი მხრიდან გარკვეულწილად პროტესტს. ზოგიერთ შემთხვევაში შეიძლება კონფლიქტშიც გადავიდეს. ამასთან ერთად ეცადეთ, რომ მაქსიმალურად გამოვიდოთ დიპლომატია და ასევე მშვიდობიანად გადაწყვიტოთ ყველა სახის პრობლემები, რათა სიმშვიდე დაიცვათ ამით საკუთარ სახლში მათ შორის. და კარგი პარტნიორული ურთიერთობა, გინდ საქმიანი, გინდ ბიზნეს, გინდ სასქესო, მეტად ხელს შეუწყობს ნებისმიერი სიტუაციის გადალახვას. ინტუიციაზე დაყრდნობით, ასე უფრო სწორად იმოქმედებთ. ყველას კარგი ხმა თქვენთვის 6 და 11 იანვრის დღეები და ეს რიცხვები და არ ვარგა 8 იანვრის დღე და შესაბამისად ეს რიცხვიც. რაც შეეხება ახლა უკვე მორიელის მებრძოლ სულისკვეთების ქონა ზოდიაქოს ნიშანს, ამხრივ რომ ერგო ტონუსი იგი არ უჩვევის. ჯანმრთელობა მდგრადია, ეს ნიშანი აქტიური, ენერგიული, ინიციატივიანია, ინტუიციაზე დაყრდნობით შეუძლია სწორი ნაბიჯების გადადგმა, თან მებრძოლის სულისკვეთება და ორგანიზმული ნიჭი აძლევს საშუალებას, რომ ამაღლოს თავისი რეპუტაცია და ასე შემდგომ, მაგრამ მაინც სამსახურო სფეროში ირგვლივ ადამიანებთან დაძაბულობის, კონკურენტული ბრძოლის, ურთიერთწინააღმდეგობის ტენდენცია საკმაოდ მაღალია. და აქედან გამომდინარე, რთული იქნება კომპრომისის მიღწევა და რაღაც დაუშვათ დათმობაზე წასვლა. აი ეს არის მთავარი პრობლემა, იმიტომ საკმაოდ ჯგუფია ეს ნიშანი. ახლობლებთან მიმართებაში შეიძლება ამან გამოიწვევს გარკვეულწილად ურთიერთგაგების შემცირების ფონზე კონფლიქტები, არ დათმობის ფონზე, მოდი ასე ვთქვათ, როგორც ერთი მხრიდან, ასევე მეორე მხრიდან. და აქედან გამომდინარე, ეცადეთ, რომ მაქსიმალურად ცოტა უფრო დამთმობი პოზიცია დაიკავოთ, რათა სიტუაცია კიდევ უფრო მეტად არ გამძაფრდეს, როგორც ამ, ასევე შემდეგ კვირაში. ყველას კარგი იქნება თქვენთვის 9 იანვრის დღე და ეს რიცხვი და არ ვარგა 7 და 11 იანვრის დღეები და შესაბამისად ეს რიცხვებიც. რაც შეეხება უკვე მშვილდოსნის ფრიად ოპტიმისტურ ზოდიაქოს ნიშანს, ერგოთონუსი თქვენი დაბალია, ამიტომ ჯანმრთელობა არ მდგრადია. ეცადეთ არ გადაიღალოთ, ცოტა მეტად დაასვენეთ საკუთარი თავი და აუნიშნოთ ის, რომ ზოგიერთი გეგმა შეიძლება თქვენ აბსოლუტურად შეიცვალოს. შეიძლება გაგიჭირდეთ საკუთარ სულებში სწრულად და სწორად გარკვევა. ამიტომ დასვენების მაგივრად შეიძლება არაერთ მას შორის წვრილმა საქმეს და წვრილმა პრობლემას გადაეღალოთ ამ პერიოდში. ფინანსური პრობლემების ტენდენცია მატულობს, ამიტომ აქ მოვერიდოთ კაპიტალ დამოუკიდებლობის, ფინანსური ინვესტიციები და ზედმეტ ფინანსურ ხარჯს, რათა ამან დამატებითი ფინანსური სირთულეები არ გამოიწვიოს თქვენს ცხოვრებაში. ყველას კარგი იქნება თქვენთვის 7 და 11 იანვრის დღეები და ეს რიცხვები და არ ვარგა 9 იანვრის დღე და შესაბამისად ეს რიცხვიც. რაც შეეხება უკვე თხის ზოდიაქოს ნიშნის დაავადებულებს, აი ახლა პრინციპში ყველაზე იღბლი, ან ალბათ ყველაზე წარმატებული და ყველაზე ძლიერი ნიშანი არის თხის. ამიტომ მზე ახლა გადის სწორედ თქვენ ზოდიაქოს ნიშანს, ამიტომ იმუნიტეტი მაღალია, ჯანმრთელობა მდგრადია, შემისნარევნობა, ნებისყოფა, მოთმენება, ორგანიზატორული მონაცემები, ეს ყველაფერი გაძლიერებული და ხელს უწყობს თქვენ წინსვლას და განვითარებას, მაგრამ რაც უფრო მეტად მაგარი ხარ და წონსის პერსპექტივა გაქვთ, მით მეტ კრიტიკას შეხვდებით ირგვლივყოფი ადამიანებისაგან. ზოგიერთ შემთხვევაში პროტესტში გადავა ეს გულაცრუებაში. რასაკვირველია ეს მორალურ უკმაყოფილებას გამოიწვევს და დაძაბულობას უფრო მეტად განავითარებს. ამიტომ მოდი ასე ვთქვათ, რაც შესაძლებელია შეცვალეთ, ვინ შესაძლებელია ისიც შეცვალეთ, თქვენი გეგმა დასახეთ და მიიყვანეთ იგი ბოლომდე. შესაძლებლობები წარმატებისა მეორე თქვენ გაქვთ ყველაზე მაღალი. ყველას კარგია თქვენთვის, თუმცა რასაკვირველია ეს უნდა გავაკეთოთ, რომ ამას სერიოზული ხანგრევა, სერიოზული ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი პრობლემები არ უნდა მოყვეს. ცოტა ეს თქვა დიპლომატიას გამოიყენეთ. ყველას კარგი იქნება თქვენთვის 9 იანვრის დღე და ეს რიცხვი და არ ვარგა 7 და 11 იანვრის დღეები და შესაბამისად ეს რიცხვებიც. რაც შეეხება უკვე მერწყული ზოდიაქოს ნიშნის დაავადებულებს, აი ვის აქვს ყველაზე რთული პერიოდი. დაბადების წინა ეგრეთ წოდებული პერიოდი, როდესაც იმუნიტეტი ყველაზე დაბალია წლის განმავლობაში, ამიტომ შეიძლება ადვილად გაცივდეთ ინფექციური დაავადების წინაშე აღმოჩნდეთ ტრავმატული ტენდენციებმა, შეიძლება უყურადღებობის ფონზე იჩინოს თავი, ამიტომ შინაგანი სტრესული დაძაბული სიტუაცია იქნება თქვენი თავდევი. ეს ის პერიოდია, როდესაც ვერიტანთ ვერანაირ ზეწოლასხმების მხრიდან, ვერანაირ ჩარჩოებს, ამას შეიძლება ძალიან საფრე რეაქციები მისცეთ და ეს გამოიწვევს რასაკვირველია საფასქო რეაქციებს და ეს კი არ გაძლევთ არც თქვენ და არც თქვენს ირგვლივ ადამიანებს ცოტა მოდუნების შესაძლებლობას. ამავდროულად სიტუაციები ისეთ შეიძლება შეიქმნას, რომელიც ოცნებად მოითხოვენ თქვენგან რადიკალური გარდაცვლილების მიღებას. აქედან გამომდინარე, ამიტომ იმოქმედოთ მაინც პრინციპით, ჩვენ ჯერ გაზომერთხელ გაჭარი ინტუიციაზე დაყრდნობით, თხილად წინ დახდილოთ. აქ ჯობია ენასკველი დააჭიროთ, საიდუმლო დაიცვათ, ყოველდღიური საქმეებით შემოიფარგლოთ, ან ძველი საქმე დაასრულოთ და ცოტა მეტად დაასვენოთ თავი. არაფერი ის არის გვემშვენე ახალი არ დაიწყოთ.
Როგორც კარგი იქნება თქვენთვის 7 და 11 იანვრის დღეები და ეს რიცხვები და არ ვარგა 9 იანვრის დღე და შესაბამისად ეს რიცხვიც. დათევზების ზოდიაქოს რაც შეეხება შედარებით კომფორტულად იგრძნობს ეს ნიშანი თავს, თუმცა გარკვეული წყალქვეშ შედინებები დედამიწის უარყოფით რღვეულთან დაკავშირებით აქ მაინც იქნება. და ეს აღნიშნოთ, რომ პირველ რიგში ნიშნავს იმას, რომ პრობლემები შეიძლება წარმოიქმნას ან მამასთან, ან ხელმძღვანელ პირებთან მიმართებაში. ამის ტენდენცია არის მაღალი. Agina gaumdare მათი მხრიდან თქვენზე ზეწოლა, მათი მხრიდან გაძლიერებული თქვენდამი კონტროლი, ასევე ცოტა ნერვები მომშალი იქნება თქვენთვის. ამიტომ აკეცეთ ცოტა ფრთხილად და დიპლომატიურად იმოქმედოთ მათთან მიმართებაში, რათა აქ რაიმე საკონფლიქტო სიტუაცია არ შექმნათ. Fake-ების ალბათობა ინტერნეტთან მიმართებაში გაქვთ მაღალი, ამიტომ ნებისმიერი ინფორმაცია გადამიღებული საგანგებოდ გადაამოწმეთ, ნურავის ნოენდობით, მაქსიმალურ დიპლომატია გმართვით მეგობრებთან ურთიერთობაში. შემთხვევით ეს ურთიერთობა იქნება მყარი, მაშინ თქვენის სიქვემოციური მდგომარეობაც იქნება მყარი და პირიქით. სიახლეებისთვის დრო კარგია. ახალი ვარსკვლავობა, ახალი ტანსაცმელი, ახალი შეიძლება მანქანა, ახალი მობილური ტელეფონი, ახალი იდეები, პროექტები, ახალებული მეთოდოლოგია მუშაობის შემოიტანეთ მეტი სიახლეები, არასტანდარტული მოქმედებები, სპონტანური იმპროვიზაცია და ორიგინალური აზროვნება. მაშინ ეს მოგცემთ გაცილებით მეტად წინწაწევის და წარმატების შესაძლებლობას. ყველას კარგი იქნება თქვენთვის 8 და 12 იანვრის დღეები და ეს რიცხვები და არ ვარგა 6 და 10 იანვრის დღეები და შესაბამისად ეს რიცხვები. ამ ინფორმაციით საუკეთესო სურვილებით მეგისურვებთ ბედნიერ კვირას, გემშვიდობებით, მომავალში ხვედრამდე.